Pixvilis este ikneba ahali aplikacija, romlis meșeobitac, mokalakhebs, shesadzlebloba, ikneba dedakhalakshi infrastrukturis dazianebis shesagheb informatsia pirdapir municipalitets miatsodon. Შესაძლებელი იქნება რომ მოქალაქემ დაამატოს დამატებითი საკითხი, რომელზეც ნახავს დაზიანებას ამ ღილაკზე დაჭერით. Ეს ახალი აპლიკაცია თბილისის მერიას იმის შესახებ შეატყობინებს თუ სად და რა სახის ინფრასტრუქტურული დაზიანებაა ქალაქში. Პრობლემის აღბეჭდვასა და მიწოდებაში კი მთავარი როლი მოქალაქეებს ეკისრებათ. Ანუ იმ შემთხვევაში თუ დედაქალაქში დაზიანებულ გზას, პარკს ან გარეგანათების ბოძს შეამჩნევთ, ფიქს თბილისზე ფოტოს ატვირთვით უკვე საქმის კურსში ჩააყენებთ პასუხისმგებელ სამსახურებს. Მოქალაქეები შეძლებენ აპლიკაციის ჩამოწერას, გააქტიურებას თავის ტელეფონში, რის შემდეგაც უკვე შეძლებენ კონკრეტულად ადგილზე, სადაც ნახავენ რაიმე დაზიანებას, ამ ყველაფრის დაფიქსირებას აპლიკაციაში, სურათების გადაღებას, კომენტარის მიწერას, თუ რა ტიპის დაზიანებაა, შემდეგ ამის გამოგზავნას და ამ გამოგზავნის შემდეგ უკვე უკან მუნიციპალიტეტის სამშენებლო მხრიდან მოხდება ამ ყველაფრის დამუშავება, პრობლემის მოგვარება. Municipalitatea da მოქალაქეებს შორის კავშირის მარტივი საშუალება. Ეს არის იდეა ახალი აპლიკაციისა, რომელზე მუშაობაც უკვე ბოლო ეტაპზეა. Თბილისის მერს იმედი აქვს, რომ პროგრამა მუნიციპალიტეტის მასშტაბით ინფრასტრუქტურული პრობლემების ოპერატიულად მოგვარებას ხელს შეუწყობს. Საკმაოდ რთული და საპასუხისგებლოა აღნიშნული აპლიკაციის ამუშავება, რადგან ყველას კარგად გვესმის, რომ ქალაქში ხშირად ზიანდება ინფრასტრუქტურა. Ამდენც ჩვენი ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ზუსტად იყო ოპერატიული რეაგირება და სრაფი გამოსწორება კონკრეტული პრობლემების. Ამის მიუხედავად, მივიღეთ გადაწყვეტილება შეგვექმნა ეს აპლიკაცია და თქვენთან მოქალაქეებთან ერთად გვეზრუნა თითოეულ პრობლემის მოგვარებაზე. Მოქალაქე, რომელიც ფიქს თბილისზე ინფორმაციას ატვირთავს ამავე აპლიკაციით, პასუხსაც მიიღებს. Თუ რა ეტაპზეა მის მიერ აღმოჩენილი ხარვეზის მოგვარება. Სამომავლოდ გაიზრდება იმ პრობლემური საკითხების ჩამონათვალიც, რომლებზე მუშაობაც ისევ მოქალაქეებთან კავშირით გაგრძელდება. Აქამდე არსებობდა ცხელი ხაზის მოდელი, ეს მოდელი ცხადია, აგრძელებს ფუნქციონირებას, ყველა შეიძლება ცხელ ხაზზე შეტყობინება მოხდეს, მაგრამ ფიქს თბილისის აპლიკაცია გვაძლევს უფრო ეფექტურად ინფორმაციის მიღების, დამუშავების და მასზე რეაგირების შესაძლებლობას. Მოქალაქე, რომელიც რეგისტრირებულია მუნიციპალურ სერვისებზე, შეძლებს აპლიკაციის მეშვეობით გადაუღოს ფოტო არსებულ დაზიანებას, მიაწეროს მისამართი და გააკეთოს აღწერა ამ დაზიანებასთან დაკავშირებით. ფიქს თბილისი ყველა მოქალაქისთვის ხელმისაწვდომი იქნება. Აპლიკაცია 1 მაისიდან ამოქმედდება.